Ideea este că am găsit salma pentru sarii cronica ursat se melevan cu atașit de vârde gămușe băsina hot. Raed Abzia, răcea și mîm din are samze brusale cu idatio samușau băsina gan sacmeta ministris gan marte bata samuk me doge macronicași. Georgi Sosiașvili da Georgi Maciavariani șuale dur arceunevze cartul iotne bismir zardgenili candidate bismine obat novelia. Showidan ambrula uram de rionis Kalapoči samzebro samușaoebi mimdinareobs mashvelebi jari poliția tsotkhali zala da mzime tehnika dilidan mobilizebulia prioritetul adgilebze amdromde dakargulad miichneva 9 adamiani saliquidatsio samușaoebis areali mnishvnelovnad gapartovda gadasamotsmebelia dametsqrili teritoriis daakhloebit 25-26% dges epicentrshi arsebul vitarebas kidev ertkhel gaitsno shinagan sakmeta ministri gaitsa konkretuli davalebebi Georgi Abazadzia pirdapir eterši. Levan, იქამდე გაგრძელდება დაკარგულთა პოვნის სამძებრო სამუშაოები, ვიდრე იარსებებს მცირე თეორიული შანსიც კი, რომ მათ ხელს მიაგრონ ასეთია სტიქიის ზონიდან შინაგან საქმეთა მინისტრისა და საგანგებო სიტუაციების მართვის ამსახურის უფროსის პოზიცია დამაწყვილ ხეობაში. Hyundai-ის მარკის ავტომობილი ამოიყვანეს ხეობიდან, სწორედ ამბობენ, რომ აქ იმყოფებოდა სამი ადამიანი. Სამუშაოების არეალი გაფართოვდა, 18 კონკრეტულ სექტორად არის დაყოფილი მეხანძრე მაშველები, ჯარისკაცები, ისინი პატრულირებენ როგორც მდინარეებზე, ასევე უშუალოდ სტიქიის ეპიცენტრში, სადაც მიწის მასის დიდი ნაწილისგან ტერიტორია უკვე არის გათავისუფლებული. Საველე შტაბში შინაგან საქმეთა მინისტრი პერიოდულად მართავს სხდომებს. ვახტანგ გომელაური გუშინ ჩამოვიდა სტიქიის ზონაში, იგი მთელი ღამის განმავლობაში აკვირდებოდა დამაწყილ ხეობაში სალიკვიდაციო სამუშაოებს. Მიმართულებები დაიგეგმა, დარჩა დაახლოებით ახლა ეპიცენტრი 26%, დარჩენილი რაც შესამოწმებელია. გუშინ რაც არის ახლა ერთი ავტო მანქანა იქნა ნაპოვნი, რომელიც შიგნით არავინ არ იყო, ცარიელი იყო ეს მანქანა. Ușa mișim patronul vostru, da cărbunele bine, dar vedem că amândoi mi-am nevs. Da, iei că mașinăm cu gomul, eșu dăm tău de mașină de grăunul dacă te zăsă mușoară, bim dinari spira, asta dinari spart, ala potișeș la da, adam o tumeba. Intensivurat, cel de bădă, bim dinari obs, sădze bu sămușoară, bie gușin guian gâmem de bim dinari obda, operatorul tătviri, ministrul atarib de tătviri, am din lita dacă da tătviri, sădăt. Mi-e bine că cei ministri sunt davale pe vitura, gonizie pe vizion, concretul gonizie pe vizion, da, da, uita, nu, tak sunt ebi, garda mi s-a ițit cu un rom, mintinare, ambrulaura, de tramet sectora, da, copil, rionis, kalapoči, sadzie busamușa, ebi, stichi, epicentris, zirita din nacili, gada mușa, ebi, șemuț, ebi, dar ce nilia, da, ahlo, ebi, 25-26% რომელსაც ფიქრობთ რომ ორი დღის განმავლობაში სრულად გადავამოწმებთ. Ვიდრე იარსებებს თუნდაც მცირე შანსი თეორიული არ ვიძახი პრაქტიკულს თეორიული მცირე შანსი აქ ვართ მუშაობთ და ვაკეთებთ ყველაფერს გასაკეთებელს რაც არის ადამიანის და ტექნიკის შესაძლებლობების ფარგლებში. Ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით სოფელ წედისში, სოფელი მდებარეობს ონიდან მოშორებით საკმაოდ მაღალზე, სწორედ აქედან იყო წარმოშობით მაისურაძეების ოჯახი, რომელთა ორი წევრი დაღუპულია, შორენა ბიჭაშვილი და მარია მაისურაძე, ხოლო ოჯახის ერთ წევრს ამ დრომდე ეძებენ. ნათესავებს ძალიან უჭირთ ისაუბრონ როგორც ტრაგედიაზე, სტიქიაზე, ესევე დაკარგულსა და დაღუპულებზე. ერთია დარჩენილი, კი. Კოტიკო მაისურაძეს ეძებენ და დედა და შორენა და მარიამი იპოვეს. მეორეები კი დაკრძალეს, თაძმანია და მათი ახლობლები ეგენიც, მაგრამ ეს ორიც ვეღარ დაკრძალეს, ელოდებიან მესამეს პოვნას. ნათესავის არის ის კოტეჯები და იქნებოდნენ ერთად დები. Ძალიან ნერვიულობ მთელი სოფელი. განვიცდით რომ არ ვიცი რა. Ასეთი რამე არ გვახსოვს ნამდვილად, არც ამ სოფელში და არც მე მგონი საქართველოში. Ოჯახში 9 მიცვალებული ყავდათ, 9 მიცვალებული და ეძებენ იმ ბავშვის გამოჩენას, რომ ალბათ დაკრძალავენ მერე. 24 დღის განმავლობაში, უკაცრავად 12 დღის განმავლობაში 24 დაღუპულისა და სხეულის 4 ფრაგმენტის პოვნა მოხერხდა 1000-მდე ცოცხალი ძალა და ძიმე ტექნიკა კი უკვე მე-12 დღეა უწყვეტ რეჟიმში მუშაობს. Მადლობა ქრონიკის პირდაპირ ეთერში გიორგი აბაზაძე საუბრობდა რაჯიდან.
Rodișcă ir toșau și samze bro samușau epși vertreni dar ogoria misi tehnicuri axturuilu. Peșine când s-a cumetat ministrul magușin del ganscha de băsând dacă au șirebi trez damate biti ganmarte băgageta. Sau baria hamis cheduis sașuale bepsada samze bro samușau epși vertreni chartui sajerue băse. Am avut temaze vaktan gomela uris garda ganmarte băbi sahele suple bogundi schwat eurab mat gagetes rom lepsat meginar sauze gaiț nu da is cronicis pirda pirete surteva. Sahelisupleba Gunchi, care a fost ganmert, a fost resursii, a fost nebuli, a fost samușau, a fost tuistauidanve. Robert Snobili a adgilit, a atualieres, a atualieres, a vertprenit, a șinagat, a sagmenta ministri, a susam simesrom, a vertprenit, a adgilit, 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 a Belia riscii tu rodi saris mizan șezonili aprena. Ghamis xetvis dronebi ki bevra defektiani am. Sahelisupleba Gunchi atskhadeben rom samtsukharua rotsa mskavsi tragedis fonze konkretuli jgupebis spekulatsiebistvis itslien. Vertprenebi ar chemqvas, mas aqs ghamis xetvis sashualebebi. Sheuzlia ushinas avseni aprindes, tvat aeroportidan Tbilisis chaprindes Kutaishi. Chamopres sva sva aeroportat signali mizdis vertpres. Magal simagleze ratkomda. Vertpres chamovida dghe Vocta șemo prenacar. Ramfis gamocuana, dar omis unzuze șuași mochtune. Sadsiho, dahlem samuzdat, katsamde. Vetprenit, șemo prenac. Beura tu ketis adhedaus, dronebi. Romelca, zalem maga tehnologul dronebi. Omis sitful gamusa hureba, zalem nișnolovania. Ușa obda hutit, uepsi droni dahluebit. Dabar simagleze, magal simagleze. Deci, tu asuau, vetprenit, dar nu fac alga daina, da, pilobita, tunda zahame. Tu, Ghamis Kheduis, situri dronebi, ris, succes, datualier, de teritoriu, trianat, arana, daziane, buliadamien, arana, se bobda, ris, hopi, am să facem copilul, hopi, ce e datul ăsta. Rom, vezi, trebuie să stai și zile boda, mașuele, marazga, că te spadlo, bă, ideea e că mă gadamien, vice, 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 Ectema, moștilia sa, tu trei covertreni, i care o să-i rube, rua mea, ce mi-aș fi, gami vertreni. Da, mă uit, bau și vede ce am ordin covertreni, mi-e rasit odin. S-a dat o să uși de vertreni, tu s-a riscat. Are cu care n-a ieri riski, în primul fel de oze. Da, atunci când am riscat, da, bau și ce am gusua, gami vertreni, ce i-le baru, ragat s-a trebuit octari. Mușa obdine, teli gami, dronebi. Am ischet cu temperatura, cam o cane buliknam, esierat, am mers și gaxeneptrom, i-o dronebi, rom lipsat sact. Identificirebis sașoleba. Acolo este adamiene, bis identificirebis sașoleba, concretul locație epse, ta se ve, schedrebis identificirebis sașoleba. Rasta vii danui ikna, gamoka nebuli. Da, mes gan marta vda și nakan sakmeta ministri. Are sumam bravi speculație, mes sunt nagaușirebit rom, tamate biti resurse, gamoka nebuli șem tvoași, și asile belikne voda, medii adamienis, gadarčina. Rasta vii ubralot, zalem zime, speculația. Visați una ha să adgălzeți, locația sa ați mohta, stichia, da vinți adgălze ca eți nou. Vitarebas, oela absolut durat, tametahmeba, rom, ic, tametebit, ascot, tametebit resursi, scamoca nebișent hoași, medii, adamiani, scadarcena, ico, prolod, șeuț lebel, iar timar de vimi se zis camo. Ico, în chisieri, stichia, da, guarțopis masa, ca mă uitam chisierat, ca lian didi, sicicarit. Acidan gaum din are vinți, სამცხოვრებლად მოყვა ვარცოფის მასაში, მას არ ჰქონდა გადარჩენის არავითარი შანსი. Გარკვეული ფოტოებიც ვრცელდებოდა ადამიანების, რომლებიც იყვნენ ასე ვთქვათ ამ ტერიტორიაზე მოყოლი, თუმცა ეს იყო კიდე. Ეს იყო კიდე იმ ასე ვთქვათ ვარცოფული მასის, რომელიც წარმოიქმნა და იქ სიმაღლე შეიძლება იყოს ზოგან 20 სანტიმეტრი, ზოგან ნახევარი მეტრი. გულდასაწყვეტია, როდესაც ამ ხელა ტრაგედიის ფონზე ხდება მიზანმიმართული სპეკულაციები, რაც შეეხება ზოგადად ღამის ხედვას. ახლა მე არ ვარ დარგის სპეციალისტი, თუმცა მარტივადაც რომ მოვიძიოთ ინტერნეტით, შეიძლება ყველა ნებისმიერ ადამიანმა, ვისაც ხელი მიუწვდება კომპიუტერზე და ინტერნეტზე, შეგიძლიათ ნახოთ ზოგადად ღამის ხედვის სისტემა თუ როგორ მუშაობს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თუ გაქვთ ღამის ხედვის სისტემა, ნებისმიერ დროს შესაძლებელია გამოიყენოს ვერტფრენმა. Რა თქმა უნდა, პირველი და მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ამინდი. Თუ როგორი ამინდია და როგორი მდგომარეობა არის და რა თქმა უნდა
Hazmi da Gauss va imas rodesat cuen saubrot gamis hedvis tehnologia ze esaris dronebi romelits cuen shesabamisam sahurebs gachnia vertrenebi itsit შესყიდულია, ნაყიდია და 2024 წლიდან უკვე დაიწყება მათი შემოყვანა. ვერტფრენებსა და ღამის ხედვის საშუალებებთან დაკავშირებული საკითხებია ის, რაზეც მუდმივად ისმის ბრალდებები და სხვადასხვა განცხადება. Როგორც მოისმინეთ, ითქვა, რომ ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ ღამის ხედვის დრონები. Მადლობა, ქრონიკის სტუდიიდან მეგინ არსავიძე საუბრობდა. Naționalul Moderaba Kishovši datrialebul tragedia Sandakovširebit Kulav Sagamudzeba komisii Šekvna Sitkhovs. Mat inițiativa Siziareben Sva opozițiul partiepšic, Mačori Sarian Girči, strategia Agmašenebeli de Naționalul Moderaba Srigebidan Zasulebi. Opozițiis Mothona Usapudzlua Sahelisuflebo Gundistui Sadac Ganmartavenro Mati oponentebi tradițiula tragediit manipulireben da politikuri kulebis dacera stiluben. Mariam Lortkipanidzia, pirdapir eterši. Mariam, ra argumentebit itkhovs opozicia parlamentši sagamudzebo komisiis šeknas. Levan, ert-erti mtavari mizezi, ris gamoc opozicia itkhovs drobiti sagamudzebo komisiis šeknas, aris is, rom isini undobobas uchadeben Šotadzis uchadebas da šesabamisad mat arsjerat prokuraturis mier chatarebuli gamudzebis da am gamudzebis šedegebis. Es iniciativa ekutnis naționalul mozdraobas, romesats mkhardamčerebi gamoušnen sva kolega opozicior partiebšic, mat kitkhvebi akt da ert-erti kitkhva akt, rogorc ganmartaven šovis tragediis irgviv. Ori mtavari kitkhva es aris, ratom ar mohta drouli reagireba da realurat arsebobda tu ara shesatsleboba imisa rom ar momkhdariqo stikiuri ubedureba shovshi. Magalitad politikuri partia Girči mkhars dauchers am iniciativas, tumtsa rogorc am partiis ert-erti tsevri Sandro Rakhviashvili ambobs, is skeptikurad uqurebs sagamozebo komisiis efektianat mushaobas. Khelisupleba orchestrirebulat, gadasulia, tavis martlebis rejimshi, imis magiurat rom pirikit ezebdes damnashaves da imasats khels ushlis rom realurat moizebnos damnashavi vins zogadat chaidina samsakhurobrivi gurgrilobats da ar moekida sakmes ise romelits adamianebis sitsotskhles shemdgom ukve saptkhes ar sheukhnida. Tu am tragediis shemdeg klav gabedaven da daarghoven konstitutsias da svadasva manipulatsiebit ar gaivlen registratsias. Da, faptul privă, să gămozim pe comisii și așa cum da, ეზიქნება პირდაპირ იმის მამტკიცებელი საბუთი, რომ ამ შემთხვევაშია საქართველოს ხელისუფლება არის დამნაშავე. ეზიქნება არა მხოლოდ პოლიტიკურად გაუმართლებელი, უკანონო, არამედ იქნება უზნეო ნაბიჯი. Მათ უნდა დაუჯდეს ეს ძალიან ძვირი, უნდა გადაიხადონ ძალიან დიდი მორალური და politicuri tasi. Normal ქვეყანაში ბუნებრივია საგამოძიებო კომისია არ შედაჭდებოდა, იმიტომ რომ ჯესეთიც სამაშველო სამსახურის სხვანაირად იმუშავებდა და პროკურატურას ფუმედინდობა ექნებოდა. Არსებულ პოლიტიკურ სიტუაციაში მე არ მგონია რომ კეჯისხალდე მივიდეს საქმე. Თუ კეჯისხალდე მივა საქმე მე ხარს დაუჭერ, მაგრამ როგორც წინა კომისიებში ვეხმარებოდით ოპოზიციონერებს რომ შექმნილი იყო სხვადასხვა საგამოძიებო კომისიები, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ როგორც სასამართლოზე იქნება ეს თუ რაღაც სხვა ინიციატივებზე ქართლიოსნება არ დაუხოს ეს კომისია შეიქმნას და ოპოზიციას თავისი დღის წესები ქონდეს. Მართველი გუნდი ოპონენტებს ურჩევს, რომ დაელოდოს პროკურატურის მიერ ჩატარებული გამოძიების შედეგებს და ასევე დაელოდოს იმ დაასკვნებს, რომელიც უნდა დადოს უკვე სპეციალისტებმა, ექსპერტებმა და მეცნიერებმა. დღეს ირაკლი კობახიძემ ისაუბრა იმაზეც, რომ პროკურატურა ყველა სტანდარტის შესაბამისად იძიებს შოვის ტრაგედიას და ყველა დეტალი იქნება შესწავლილი. რაც შეეხება ოპოზიციას და ოპოზიციის მიერ დაყენებულ ინიციატივას, მართველ გუნდში ფიქრობენ, რომ ამ შემთხვევაშიც ოპოზიცია ცდილობს პოლიტიკური ქულების დაწერას და ეს ყველაფერი არის მხოლოდ სპეკულაცია მათი მხრიდან. ამ საკითხთან დაკავშირებით სტანდარტების შესაბამისად არის შექმნილი საგამოძიებო, ასე ვთქვათ, დაწყებულია საგამოძიებო პროცესი, იმისათვის რომ ყველა დეტალი იქნეს შესწავლილი. საგამოძიებო პროცესს წარმართავს საქართველოს პროკურატურა. სტანდარტის მიხედვით, როდესაც იწყება ჩვეულებრივი გამოძიება, იქ არ იქნება ხოლმე საპარლამენტო საგამოძიებო კომისიები, თუმცა ნუ ახაც ახერხებს სამწუხაროდ ეს კონკრეტული პოლიტიკური ძალა
speculirebas, rad zalian samtsoharo aris gargoli sagetkhebe, rasan dakavshirebitats ar sheizleba, etsado politikuri khulebis dazera, mat tsades, ratkoma unda, politikuri khulebis dazera, mteli am dghebis ganmavobashi, tumtsa ukan sheobrundat es qolaperi, imdenad amazrzeni iqo, is spekulatsiebi, romlebits chven moisminet, chemis shobis temastan dakavshirebit, rom sazogadoebistvis absoluturat nateli gakhda qolaperi. Me kidev ertkhol urchev qolas რომ არეცადონ ისეთი თემებით სპეკულირებას, რომლებითაც სპეკულირება უბრალოდ არ შეიძლება. არანაირი აუცილებლობა არ არის და ეს არის მიზანმიმართული სპეკულაციები და ჩვეულებრივი სიბინძურია, რასაც ხედავთ კონკრეტული პოლიტიკოსების ან თუნდაც პოლიტიკური პარტიების მხრიდან. პროკურატურას დაწყებული აქვს გამოძიება. Tu ra perspectiva ekneba natsionali mozdraobis iniciativas drobiti sagamozeobo komisiis shekmis taobaze es ukve tsnobili gaxdeba sashemodgomo sesiis gaxsnis shemdeg. Madloba parlamentidan Mariam Lortkipanidze saubrobda. Kartuli otsnebis sakhelit Gorisa da Kaspis majoritarobistvis Georgi Sosiashvili Gurjanis meris postis dasakaveblat ki Georgi Majavariani ibrzolebs kandidaturebi kartuli otsnebis tamjdomarem partiis sofishi gamartul briefingze tsaradgina da mat ganatlebasa da gamotsdilebaze gaamakhula quratxeba. Shegakhsenebt shualeduri archevnebi 1 oktyobrs chadardeba. Cartul este un politic care s-a ajuns să se aleagă. Gorisa da Kaspis, majoritarul sarcinilor, și Armogit Gent, Padoni, Georgi Sosiashvilis, candidatura. Georgi Sosiashvili, da, iubă, da, Goris Municipal de Dis, Sopel Dici, s-a dat la Amtaura, s-a șolos colam, Mogujanabit, Manda Amtaura, Schinuali, Sahvicipo, Pedagogiuri, Institut de Atfilis, Sahvicipo, Universitetis, Aspirantura, Istorie Specialului. Padoni Georgi are istorie, meserebete doctori, Goris Sahvicipo, Universitetis, profesori, da, Atfilis, Sahvicipo, Universitetis, Muzeului, profesori. Georgi Sosiashvili saks didari profesiuli gamostileba. Dghemde is gakhlavt Goris Sakhmetsepo Universitetis rektori da Goris Municipalitetis sagrebulos tsevri kartuli otsnebis proportsiuli saarchivno siit. Padoni Georgi aris 20-amde jildos mflobeli, mat shoris sakartvelos eronuli premiis laureati. Kartuli otsnebis politikuri sabjos sakhelit Gurjanis meris pozitsiase tsarmogidgent Padoni Georgi Majavarianis kandidaturas. Georgi Majavariani daebada khalak Gurjanshi 1996 tsalis man daamtavra sakartvelos teknikuri universiteti. Georgi Majavarian saks khemtsgholon tanamdeobebse mushaobis didari gamostileba 6 tsilis manzelze is ikavebda saaktsio sazgodeba Gurjan gazis direktoris tanamdeobas 2011 tsilidan ki aris SHPS Sokar Georgia gazis Gurjanis servis tsentris khemtsgholneli დარწმუნებული ვარ, ორივე კანდიდატი მიიღებს სამურჩევლის მხარდობას, წარმატებას უსურვებ Georgi Sosiashvilis და Georgi Majavarianis. Აფხაზეთში შეიარაღებული კონფლიქტის დაწყებიდან 31 წელი გავიდა, ომი რომელიც 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. ომის შედეგად აფხაზეთის ტერიტორიის დატოვება 300,000-მდე ადამიანს მოუწია. საომარი მოქმედებების შედეგად ქართული მხრიდან ჯარისკაცებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის სახით 10,000-მდე ადამიანი დაიღუპა. Აფხაზეთში შეიარაღებული კონფლიქტის დაწყების თარიღს პრემიერ-მინისტრი ეხმაურება ირაკლი ღარიბაშვილი ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებსა და სამშვიდობო პოლიტიკაზე ამახვილებს ყურადღებას და წერს, რომ აფხაზებთან და ოსებთან ერთად მშვიდობიანი, ძლიერი, განვითარებული სახელმწიფო შენება საუკეთესო პერსპექტივაა ჩვენთვის ყველასთვის და ამდენად ეს ყოველი ჩვენგანი საერთო საქმეა. 31 წელი შესრულდა ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული მოვლენის აფხაზეთის ომის დაწყებიდან. გაუმართლებელმა დაპირისპირებამ ორივე მხრიდან მრავალი ჩვენი მოქალაქის, ჯარისკაცთა თუ მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლე შეიწირა. მთელ ჩვენ საზოგადოებასთან ერთად კიდევ ერთხელ მივაგებ პატივს თითოეული მათგანის ნათელ ხსოვნას. ტერიტორიული კონფლიქტები და მათი შედეგები, ჩვენი ძირძველი მიწების დროებითი ოკუპაცია, ასეულობით ათასი ადამიანის დევნილობა საკუთარ სამშობლოში, აფხაზებსა და ოსებთან ურთიერთობა კვლავ რჩება ჩვენი სახელმწიფოსა და საზოგადოების სუმთავრეს გამოწვევად, რომელზე პასუხის მხოლოდ მშვიდობის განუხრელი დაცვით, ნდობის აღდგენით, ქვეყნის საერთო და საყოველთაო განვითარებითაა შესაძლებელი. აფხაზებთან და ოსებთან ერთად მშვიდობიანი, ძლიერი, განვითარებული სახელმწიფოს შენება საუკეთესო პერსპექტივაა ჩვენთვის ყველასთვის და ამდენად ეს ყოველი ჩვენგანი საერთო საქმეა. ღრმად მწამს, რომ გონივრული ნდობის აღდგენაზე ორიენტირებული სამშვიდობო პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ვახორციელებთ, თანმიმდევრულად გვაახლოებს ამ მიზანთან.
Vagdelept განვითარება რათა მალე მივახციოთ სანუკვარ მიზანს აფხაზ და ოზ ძმებთან და დებთან ერთად ვაშენოთ ერთიანი ძლიერი საქართველო. Ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარე სოციალურ ქსელში წერს. Ჩვენი ვალია მომავალთაობებს აფხაზეთის ხსენების სასტკივილის ნაცვლად გამარჯვებისა და აღმშენებლობის სიხარული ეუფლებოდეს, აღნიშნავს შალვა პაპუაშვილი. Შეიარაღებული კონფლიქტის დაწყების თარიღს გამოეხმაურა ასევე ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ სამშვიდობო პოლიტიკის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მისი საბოლოო მიზანია ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. 31 წელია, რაც ქართულ სახელმწიფოს მოწყვეტილი აქვს თავისი ძირძველი მიწა. Საქართველო აგრძელებს ბრძოლას საკუთარი თვითმყოფადობის შესანარჩუნებლად, თავისუფლებისა და წინსვლისთვის. Უაგრძელებთ განვითარებას, რათა მალე მივაღწიოთ სანუკვარ მიზანს. Აფხაზ და ოზ ძმებთან და დებთან ერთად ვაშენოთ ერთიანი ძლიერი საქართველო. 31 წლის წინ დატრიალებული ტრაგედია არის ათასობით ადამიანის პირადი ტრაგედია. Ქვეყნის თავსდამტყდარი უდიდესი განსაცდელი და ჩვენი სამშობლოს წინაშე დამდგარი უმძიმესი რეალობა, რომელსაც უერასდროს შევეგუებით. Ჩვენი მიზანი უცხადესია, ვიაროთ იმ გზით, რომელიც ჩვენი ძმების გულებისკენ მიდის. Მშვიდობით, სიყვარულითა და პატიებით შევძლოთ ჩვენი სამშობლოსთვის იარების მოშშება. Ერთად სიარული და ერთად შენება, კლავინდებურად ლაღი და ღირსეული თანაცხოვრება. Ეს არის დღეს ჩვენი მთავარი ეროვნული ამოცანა. დარწმუნებული ვარ, ეს დღე აუცილებლად დადგება და 14 აგვისტოს საქართველოს ისტორიის ფურცლად იქცევა, ჭკუის სასწავლებელ ფურცლად. Ჩვენი ვალია ეს ტრაგიკული ფურცელი გადაუფურცლოთ, რათა მომავალთაობებს აფხაზეთის ხსენებისას ტკივილის ნაცვლად გამარჯვებისა და აღმშენებლობის სიხარული ეუფლებოდეს. ჩვენი მთავარი ამოცანა არის ამორთულეს ვითარებაში თავიდან ავირიდოთ ომი ჩვენს ქვეყანაში, რასაც წარმატებით ვახერხებით გასული წელიწად ნახევრად ის განმავლობაში და დარწმუნებული ვარ, რომ ასე განვითარდება მომავალშიც ეს პროცესები. ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, უმთავრესი ეროვნული ამოცანა, ეს არის მშვიდობიანი გზით ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და მე მაქვს დიდი იმედი, რომ ამ მიმართულებით პროცესები განვითარდება დადებითად. ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ოცნება და მე იმედი მაქვს, რომ ეს ოცნება საბოლოოდ ახდება. მთავარია ზოგადი პოლიტიკა და მისი შედეგები და მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი პოლიტიკის უმთავრესი შედეგი არის ხანგრძლივი მშვიდობის შენარჩუნება ჩვენს ქვეყანაში. ქართული ოცნების ხელისუფლება არის ერთადერთი ხელისუფლება, რომლის დროსაც ომი არ ყოფილა. წინა ხელისუფლებებმა ვერ მოახერხეს ომის თავიდან არიდება და საქართველოს ჰქონდა 4 სხვადასხვა ომი სამოქალაქო ომის ჩათვლით, რამაც ათწლეულობით დახია უკან ჩვენი ქვეყანა. ჩვენი მთავარი მიზანი, ჩვენი პოლიტიკის მთავარი მიზანი არის ომის თავიდან აცილება. ჩვენი მთავარი მიზანი არის მშვიდობიანი გზით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ნებისმიერი ნაბიჯი, ნებისმიერი განცხადება ემსახურება, რა თქმა უნდა, ამის. ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკა, რომელსაც მივყვებით ძალიან ამყარად. ეს არის რაციონალური, პრაგმატული პოლიტიკა, რომელიც ჩვენ გვაძლევს კონკრეტული შედეგების მიღწევის საშუალებას და ერთ-ერთი მთავარი შედეგი არის მშვიდობის შენარჩუნება და, რა თქმა უნდა, ამ პოლიტიკის საბოლოო მიზანი არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. Statistikis eronuli samsakhuris sinasari monatsemebit 2023 tsilis ianuar-iulishi sakartveloshi sakmonit sagareo savajro brunua 12 miliard dollarze meti sheadgina, rats წინაწლის შესაბამის მაჩვენებელზე 18%-ით მეტია. საქსტატის ცნობით აქედან ექსპორტი თითქმის 3.5 მილიარდ დოლარზე მეტი იყო, ანუ გაიზარდა 15.7%-ით, ხოლო იმპორტი 8.5 მილიარდზე მეტი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ზრდამ 19% შეადგინა. მშვიდობის ხიდის რეაბილიტაცია დასრულდა. პროექტის ფარგლებში საფეხმავლო ხიდის დაზიანებული მონაკვეთები სრულად განახლდა. ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდა ხიდის საკიდებს, აღდგა სავალნაწილზე არსებული დეფორმირებული კიბეები, განახლდა ხიდის მარცხენა სანაპიროზე არსებული დაზიანებული ბურჯიც. მშვიდობის ხიდის რეაბილიტაციის პროექტისთვის დედაქალაქის ბიუჯეტიდან 1.4 მილიონი ლარი დაიხარჯა. განახლებული ხიდი დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ დაათვალიერა. შვიდობის ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულებულია. აღნიშნული ხიდი იყო ავარიულ მდგომარეობაში და ამის დასკვნაც არსებობდა, საჭიროებდა შესაბამის სამუშაოების წარმოებას. ამ პროექტის ფარგლებში, ესე იგი საყრდენი ბუჯები, რომელიც უმძიმე მდგომარეობაში იყო,
კლიანად განახლებულია, მოწესრიგებულია აღნიშნულ სამუშაოებში ჩართული ხავდა მსხვილი სპეციალისტები, ის ადამიანები, ვინც თავიდანვე მუშაობდა აღნიშნული ხიდის დაპროექტებაში, შემდეგ მის პროექტის განხორციელებაში და დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ აღნიშნული ხიდი ქვეითად მოსიარულეთათვის ყველანაირად უსაფრთხოა. საფეხმავლო ნაწილი, ასე ვთქვათ, რომელიც არათანაბარ მდგომარეობაში იყო, გასწორდა, ასე ვთქვათ, საკიდეს ჩაუტარდა რეაბილიტაცია და ხიდი გასწორდა სათანადო ნიშნულზე. Garda amisa, marțchena s-a napiros, hares, burgi, avari un glomareobaș, dar trienat muhta misi șețula, bugeti, halakis bugeti, dar hidis reabilitația, da, i harja, milion, ut hasia ta silari. Uahlu este period, și aga haligana trebuie să sistema moed scoba, ghes computerul la tichineva, da, suram de nimic, și ichineva, și zadele veli, spada sua, helișii, gana freschi. Poluasleulis განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატების ყველაზე მომაკვდინებელ ხანძარს 100-მდე ადამიანი ემსხვერპლა. ჰავაის მაუის კუნძულზე სამძებრო სამუშაოები ამ დრომდე გრძელდება. ხანძრით ყველაზე მეტად დაზარალებულ ქალაქ ლაჰაიანში სამძებრო სამუშაოებმა ამ ეტაპზე ტერიტორიის მხოლოდ 3% დაფარა, რის გამოც შიშობენ, რომ მსხვერპლის რაოდენობა შესაძლოა მკვეთრად გაიზარდოს. Am tragedii scamartleba sarva pireptum sa generalurma procurorma daitsqo sakmis moqleva imaze tu ra moxta sa signalo moqobilobebtan dakavshirebit da zogadat rogor moxta sagangebo situatsiaze reagireba cher kidev bevri adamiani itvleba dakargulad saciroa mati identifitsireba khalks ukve mouzodes rom chaabaron DNA-mis monatsemebi autsilebelia rom gavatsnobierot klimatis tsvlileba unda vaghiarot is rom vebrzolot msgavs khanzrebs da shevapasot aset stikhiur ubedurebebtan chveni brzolis unarianoba msgavs katastrofa მთელი მსოფლიოს მასშტაბით უფრო და უფრო ხშირად ვხედავთ. ხანძრისთვის განკუთვნილი სასიგნალო მოწყობილობები არ გვაქვს. არ ვიცი სხვა შტატებში თუ იყენებენ. თუმცა სასიგნალო მოწყობილობის ფუნქცია ხალხმა ჩართოს ტელევიზორი, მოისმინოს ინფორმაცია, რაც როგორც წესი ცუნამისა და ქარიშხლის შემთხვევაში გამოიყენება. ხანძრის დროს მოსახლეობის სახლში შესვლა მიზანშეწონილი არ არის. ამიტომ ფიქრობ სასიგნალო მოწყობილობებთან მიმართებით ხალხში გაუგებრობას აქვს ადგილი. Rusulma armiam sarageto ierishi khalak Khersonis tsentrze meidana daibomba satskhorebeli rayoni arian dashavebulebi. Ierishis shedegebis samsakhveli video masala olkis administratsiam gaavrtsela. Zlieri afetkebebis khma ismoda ghamit Odessashits. Okupantis tavdatskhmis shedega 7 sastavlo datsesebuleba aseve satskhorebeli sakhlebi dazianda. Rusulma armiam Odessis olks ragetebita da kamikadze dronebit cheutia. Ukrainis armiam 15 droni da kalibris tipis 8 raketa gaanadgura. America și Erte Bulistate au văzut Samhret Korea, Ertoblu Samhret Rot, Ortuna Sitre, Ben Sazapolo Samhret Rosauleba, Otsda Ertidan, Otsda Tertmed Augustam de Perio Cicatar Deba. Ortunis Mizani, Cirdiluet Korea, Smhridan, Momdinare, Birtul Saptrebze, Mokavširebis, Riagirebis, Potențialis Gazrda. Ortuna și Atobi Tatasi Samhret Romosam Sahure Mirebs Monotile Oas. Italiaში ვულკანმა ეტნამ გაიღვიძა ქვეყნის სამოქალაქო თავდაცვის სააგენტოს ცნობით ვულკანი წინასწარი გააქტიურების ფაზაშია და ნებისმიერ დროს შეიძლება ამოიფრქვეს. ევროპის ყველაზე აქტიური ვულკანი ხშირად იღვიძებს, თუმცა გრევასა და ზარალს იშვიათად იწვევს. ეტნას მორიგი გააქტიურების კადრები წუხელ გავრცელდა. Დაგამოშვების ბოლოს კვლავ საქართველო, ხვალ ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერი წერეთლის გამზირის რეაბილიტაციის ფარგლებში შალიკაშვილის ხიდის მიმდებარე წყალმომარაგების ახალ მაგისტრალურ ქსელზე გადაერთების სამუშაოებს ჩაატარებს. შესაბამისად საღამოს 9 საათიდან 17 აგვისტოს ღამის 3 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება დიდუბის რაიონში წერეთლის გამზირს, მირცხულავას, სამტრედიის, ფიფიების, ევდოშვილის, ყიფიანისა და მიმდებარე ქუჩებს. Cronica Ursaziei mi-a dat sulebulia, 3 scoala si-a hlesca, e ca niti medinii ușcize. Nahotis.